უკავშირდება თუ არა ეუთოს დელეგაციის მწვავე შეფასებებს როსტომეფის სასახლესთან დაწყებული სამუშაოები. რეაგირება 8 თვის მერე. ქართული ოცნების ცენტრალური ოფისის გარშემო ღობის აღება დაიწყეს. მერიის დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებს ერეკლეს მოედნიდან ის სამშენებლო ნარჩენები და ნაგავიც გააქვთ, რომლის გატანის უფლებას ქალაქის მთავრობა კოალიციას თვეების განმავლობაში აძლევდა. დღეს დილით კი ქართული ოცნების ოფისთან დასუფთავების სამსახური მივიდა და სამშენებლო მასალებისა და ნაგვის გადანა დაიწყო. ტერიტორიის დასუფთავება ახლაც მიმდინარეობს. რატომ შლიან ღობეს და რატომ გააქვთ სამშენებლო ნარჩენები, 8 თვის შემდეგ მერის წარმომადგენლები ამ თემაზე კომენტარს არ აკეთებენ. ქართული ოცნება კი ღობის მოშლასა და ნარჩენების გატანა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის ბოლო გამოსვლას უკავშირებს. მაია ფანჯიკიძე დარწმუნებულია, რომ მერიის რეაგირება დელეგაციის გუშინდელ შენიშვნებს მოხვა. კოალიცია ცენტრალური ოფისის მიმდებარე ტერიტორიის დასუფთავებას თვეების განმავლობაში ითხოვდა და ამ თხოვნით მერიას არაერთხელ მიმართა. ფანჯიკიძის განმარტებით ქალაქის მთავრობას ნარჩენები არც თავად გაჰქონდა და მათი გატანის უფლებას არც ქართული ოცნების წარმომადგენლებს არ აძლევდა. ამას წინ უძღოდა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის განცხადება, რომელიც იყო ასევე ძალიან მკაცრი და მას დაემატა შემდეგ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის განცხადება. სწორედ ამან განაპირობა ის, რომ მათ რამდენიმე ისეთი ქმედება განახორციელეს ამის შემდეგ, რომელიც აუცილებლად უკავშირდება ამ ზეწოლას. ეს არის გადაწყვეტილების მიღება, რომ გაენთავისუფლებინათ ჩვენი ოფისის მიმდებარე ტერიტორია ნაგვისგან და მოეშალათ ის ღობე, რომელიც ამდენი ხანი ხელს გვიშლიდა შენობაში ნორმალურად შემოსვლაში.